დადგინდა რომ 2008 წლის 7 აგვისტოს ცეცხლის გახსნის შესახებ ბრძანება გასცა მიხეილ სააკაშვილმა. ამგვარი განცხადება გააკეთა საქართველოს დე-ფაქტო პარლამენტის ერთ-ერთმა ლიდერმა, ქართული დეფისი რუსული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა, აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. რუსეთის სპეცსამსახურებთან პირდაპირ ან ირიბად შეკრულმა, არამხოლოდ ბიძინა ივანიშვილის მონამორჩილმა, ან ირაკლი კობახიძის მორჩილმა, არამედ პატრუშევის, ბესედას, ბორტნიკოვის თუ სხვათა და სხვათა აგენტმა, FSB-ს აგენტმა, მამუკა მდინარაძემ, როდის შეკრულმა რუსეთთან ღმერთმა უცხის, მაგრამ შეკრული რომა ეს კი ფაქტია, დამოუკიდებლად იმისა, ოდესმე შევძვრებით თუ არა FSB KGB-ს არქივებში და ამოვიღებთ თუ არა ჩვენ ან ჩვენი შთამომავლები დოკუმენტს მტვერდადებულს იმ ხანად უკვე სადაც ეწერება, რომელშიც ეწერება, რომ მამუკა მდინარაძე ამა და ამ წელს დაავერბოვკეს, ალბათ დაავერბოვკეს, მაგრამ შესაძლოა უფრო მძიმე სიტყვაც უნდა ვიხმაროთ, მე ვერ გეტყვით როგორ ხდება FSB-ს აგენტების აყვანა სხვათა და სხვათა იძულება თანამშრომლობაზე, მოკლედ ასე მოიხელთეს და საქართველოს წინააღმდეგ მოქოქეს და მომართეს. ვერ გეტყვით, მაგრამ მამუკა მდინარაძე არ არის ერთადერთი პირი ცხადზე ცხადია, ამგვარი პირებით არის გადავსებული საქართველოს დე-ფაქტო ხელისუფლება, უზურპატორი ხელისუფლება ქვეყნისა და პირთა ის ჯგუფი თუ ბანდა, რომელმაც 26 ოქტომბრის შემდეგ მიიტაცა არა მხოლოდ არჩევნები, არა მხოლოდ ხელისუფლება, არამედ მიიტაცა ქვეყანაც. ცხადზე ცხადია, რომ ეს არ არის უშუალოდ მამუკა მდინარაძის ეგრეთ წოდებული მესიჯი ანუ გზავნილი, ამგვარი რამის თქმა სურს პირველ ყოვლისა ბიძინა ივანიშვილს, მან უნდა ბრჭყალებში დაამტკიცოს, ანუ გაატაროს ეს აზრი, რომ რუსეთი კი არ არის ოკუპანტი. არა, არავითარ შემთხვევაში ეს საქართველომ და საქართველოს წინა ხელისუფლებამ, წინა მოღალატე ხელისუფლებამ, წინა სამშობლოს ღალატში მხილებულმა ხელისუფლებამ, წინა სამშობლოს ღალატში მხილებულმა და სამუდამო პატიმრობაში მისაცემმა ხელისუფლებამ, ხელისუფლების წევრებმა გაუხსნეს ცეცხლი რუსეთს და სხვა რა გზა ჰქონდათ არჩენილი იმპერიალისტ პუტინს თუ არა საქართველოს წინააღმდეგ ომის წარმოებისა, თუ არა საქართველოს ხელახალი ოკუპაციის. ეს არის რუსული ჰიბრიდული ოპერაციის კიდევ ერთი ფაზა, რომელიც დასრულდება საქართველოს სრული დესუვერენიზაციით, ეს ფაქტია. საქართველოს ტერიტორიად რუსეთის გუბერნიად გაფორმებით, არანაირი ნიშანწყალი, არანაირი ნიშანსვეტი საქართველოს დამოუკიდებლობისა და სახელმწიფოებრიობისა უკვე აღარ აქვს და მომავალში კიდევ უფრო მეტად აღარ ექნება. ბიძინა ივანიშვილი აკეთებს ამას. ქართველის ხელით უნდა მომხდარიყო ეს და რომელიმე ივანოვი, პეტროვი, სიდოროვი კი არ უნდა შემოსულიყო ტანკით, არამედ ქართულ გვარიანს, არც იტკი რუსს, მაგრამ ქართულ გვარიანს, ამ შემთხვევაში ივანიშვილს უნდა ეთამაშა არაბრუტალური სერგო ორჯონიკიძის როლი. არაბრუტალური სერგო ორჯონიკიძეობა სულაც არ არის უკეთესი ნამდვილ სერგო ორჯონიკიძეობაზე, ესეც უნდა ვთქვათ, პირიქით. შესაძლოა უარესიც არის იმ თვალსაზრისით, რომ იქ 1921 წელს ხიშტით, מחვილით, თეთრცხენზე მჯდომიო, შემოდიოდა სიკვდილით წელი, თუ ასე ამბობს კოლა უნადირაძე, სხვათა შორის ლექსი 25 თებერვალი დაწერილი 1969 წელს, ბევრმა შესაძლოა არ იცის, თუმცა რა საკვირველია იმ 1921 წლის ამბებს ეხება.
მე ყოლა უნადირაძეზე განსაკუთრებული აზრის არა ვარ, გულახდილად გეტყვით მათ შორის როგორც პოეტზე, მაგრამ ახლა ამას მნიშვნელობა არ აქვს, ეს ხომ ერთგვარი სურათ, ხატი, ლექსია, ბევრი არა გვაქვს ამგვარი 21 წლის მოვლენებზე. ხო და ბიზინა ივანიშვილი ასრულებს სერგო ორჯონიკიძის როლს, არა ბრუტალური სერგო ორჯონიკიძის როლს, რომელიც თეთრ მჯდომი, აბიჯით ნელით, სიკვდილია წელით, მაგრამ ასე პირდაპირ ვერ მიედავები საქართველოს ოკუპაციაში იმგვარ პოლიტიკას ატარებს რბილს, თბილს, ტკბილს, ნელს, თუმცა რაღა ნელს აჩქარდა მოსკოვის დავალებით ბიზინა ივანიშვილი და აჩქარა მისივე ქვემდებარეები მდინარაძე და არა მხოლოდ. რა არის ამ სპეცოპერაციის საბოლოო მიზანი არა? ასე უნდა ვთქვა, უფრო შუალედური მიზანი. მე გეტყვით ჩემს მოსაზრებას. ახლა არის მარტის მიწურული, ნაგე ზეგ რეფერენდუმის წლისთავია, 34 წელი გადის დამოუკიდებლობას რომ მივეცით ყველამ ხმა იმ რეფერენდუმიდან. უკვე შემდგომ 9 დღეში არის დამოუკიდებლობის აღდგენის 34 წლისთავი და უკვე შემდგომ დიდი თარიღი არის 26 მაისი. 1918 წლის 26 მაისს შესაბამისად 107 წლის თავს ვიზეიმებთ საქართველოს დამოუკიდებლობისა. თუმცა მანამდე არის 45 წელს დასრულდა ეგრეთ წოდებული დიდი სამამულო ომი 9 მაისს, რეალურად 8 მაისს, მაგრამ 9 მაისს. ახლა ამაზე არ გავამახვილებ ყურადღებას. და არის 9 მაისი და ეს 9 მაისი ერთგვარად რგვალი თარიღია, წლევანდელი, იმიტომ რომ 80 წელი გადის ამ ეგრეთ წოდებულ დიდ სამამულო ომში. სპეციალურად ვამბობ ამას, ეგრეთ წოდებულს შეგნებულად ვუწოდებ, იმიტომ რომ დიდი სამამულო ომი მაინც ესეთი საბჭოთა ტერმინოლოგია. ეს არის მეორე მსოფლიო ომის ნაწილი, დაწყებული 1939 წელს, მაგრამ ამაზეც არ ვსაუბრობ ახლა. მე 80 წლის თავია, მოკლედ 9 მაისს და წითელ მოედანზე ხალიჩაზე უნდა გაიარონ პუტინმა და მისმა ამალამ. ეს ხალიჩა უნდა იყოს გრძელი. ამ ხალიჩაზე ყველა უნდა დაეტიოს, ვინც მიბობღდა ან აპირებს რომ მიბობღდეს მატუშკა რასიასთან, პუტინთან და განაცხადოს ღიად ირიბად პირდაპირ ამგვარად თუ იმგვარად რომ იცით რა არის ჩვენ რუსეთის გარეშე არაფერი არ შეგვიძლია. შესაძლოა ბევრი ან ზოგი ჩავიდეს, მაგალითად ფაშინიანი ჩადის, რამდენადაც ცნობილია სომხეთის პრემიერ-მინისტრი, ჩავიდეს ყალბად, ანუ პოლიტიკის ნაწილი იყოს ეს, მაგრამ აი საქართველო პირველი ქვეყანა, რომელმაც ჯერ კიდევ 90-იანი წლების დასაწყისში, ან 80-იანი წლების ბოლოს, 90-იანი წლების დასაწყისში ხელუკუღმა აულაწუნა რუსეთს როგორც იმპერიას, საქართველო განსაკუთრებით ძვირფასი არის რუსეთისათვის და ძვირფასი სტუმარი იქნება საქართველოს დელეგაცია რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტისათვის და მთელი პოლიტიკური ელიტისათვის. ხო და აჩქარა მეთქი რუსეთმა ბიზინა ივანიშვილი და მისი ქვემდებარეები, მდინარაძე, კობახიძე, პაპუაშვილი, ყაველაშვილი, წულუკიანი, სხვები და სხვები, რომ სწორედ 9 მაისს გაფორმდეს, საფუძველი ჩაეყაროს ახალი გეორგიევსკის ტრაქტატის გაფორმებას უკვე შემდგომ პერიოდში. და ყაველაშვილიც ალბათ, მაგრამ პირველ ყოვლისა ბიზინას თავარი მედროშე რუსულ გზაზე კობახიძე უნდა ჩავიდეს, ან სხვაგვარად ვიტყვი, უნდა ეახლოს პრეზიდენტ პუტინს და მე არ ვიცი რამდენად კარგად ფლობს რუსულს, მაგრამ როგორც ფლობს, ისე უნდა თქვას რამდენიმე საკვანძო წინადადება. კერძოდ, უნდა თქვას, რომ ჩვენ შორის ურთიერთობები უნდა დაალაგდეს, უნდა თქვას, რომ 2008 წელმა მნიშვნელოვნად არია ორ სახელმწიფოს შორის ურთიერთობები და ახლა კი დროა, რომ მიუხედავად ჯერაც არსებული პრობლემებისა დიპლომატიური ურთიერთობები აღდგეს საქართველოსა და რუსეთს შორის. უნდა თქვას, რომ ის ომი 2008 წლისა
სულაც არ იყო რუსეთის გამოისობით და რუსეთის ბრალი და ის ომი 2008 წლის აგვისტოში განაპირობა და გამოიწვია წინა ხელისუფლების ქმედებებმა და დანაშაულებმა, რომლებსაც ეს არსებული ხელისუფლება ვიზიტელი ემიჯნება, გმობს და არათუ გმობს და ემიჯნება, არამედ მის წარმომადგენლებს თვე-თვეზე, ანუ სექტემბრისთვის მაქსიმუმ, ახლა ხო მაისია, სექტემბრისთვის სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას დააკისრებს სამშობლოს ხალხისათვის. ამ დროს პუტინს უნდა გაეღიმოს, ამ დროს პუტინმა საკუთარი თავი უნდა იგრძნოს, კიდევ ერთხელ იგრძნოს ძლევამოსილად და ამის შემდგომ პუტინმა უნდა განაცხადოს საერთაშორისო ასპარეზზე, საერთაშორისო საზოგადოების წინაშე, რუსულად ვიტყვი, Грузия приползла, ანუ საქართველო მიბობღდა Русеттан. Это та Грузия, которая в свое время противостояла или воевала против Российской Федерации. ეს ის საქართველოა, რომელმაც თავის დროზე, კი არა, წლების წინ იომა რუსეთის წინააღმდეგ, ეომა რუსეთს და ეწინააღმდეგებოდა матушка Россияс, ანუ რუსეთს. Грузия возвращается в родную гавань. ეს უნდა თქვას ზუსტად ისე, როგორც თავის დროზე თქვა პუტინმა 2014 წელს ეს ყირიმთან მიმართებაში. გახსოვთ თქვენ, რომ სწორედ ყირიმში, სევასტოპოლში მან თქვა Крым возвращается в родную гавань, ხო? თარგმნოთ ერთგვარად წიაღში ან დედასთან წიაღში ბრუნდება ყირიმიო. რას მოიტანს ამგვარი პოლიტიკა? გარდა იმისა, რომ მოიტანს ჩვენთვის და ეს ყველა ვიცი დესუვერენიზაციას, დესახელმწიფოებრიობას, საქართველოს დანგრევას, ტერიტორიად გარდაქმნას, რაღაც უკანა ეზო, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რუსეთის საპარპაშო, რაღაცა აქ რაღაცა თრულაილას ფული, რუსებს ფული, რა თუნდაც რუსები თვითონ ფული ამის სამღერ სივრცედ აქცევს, გუდაურსა თუ ბაკურიანს, თბილისსა თუ ბათუმს, ქუთაისსა თუ თელავს აქცევს დემოგრაფიული, მათ შორის კოლაფსის და არა მხოლოდ დემოგრაფიული, ეკონომიკური და ათთავარია ფილოსოფიური კოლაფსის წინაშე დააყენებს უკლებლივ ყველა გოჯ მიწას ჩვენს ქვეყანაში. გარდა ამისა, რას მოიტანს დამატებით? არც არაფერს მეთქი, ეს იოლის სათქმელია. თუ ვინმეს გონია, რომ ამის შედეგად თუნდაც გალში, არა თუ ოჩამჩირეში, გუდაუთაში, სოხუმში, გაგრაში, ბიჭვინთაში, არა, თუნდაც გალში, სადაც ქართულ ენოვანი მოქალაქეები ჯერაც სახლობენ გალსა და მიმდებარე სოფლებში, ამის შედეგად ქართულ ენაზე ასწავლიან რამე ქართულ ნაწარმოებს, ანუ სწავლა ქართულ ენოვანი საზოგადოებისათვის, მოქალაქეებისთვის წარიმართება ქართულ ენაზე, ის ვინმე თუ ამის ილუზია აქვს, ის ვინმე გასაკვირველია ცდება პაკაზაწელნა 1-2 სიუჟეტისთვის, რომელიც გავა იმედზე თუ საზოგადოებრივ მაუწყებელზე სხვაგან, ხო შეიძლება ვინმე ჩაწერონ, რომელიც ხმამაღლა თუ ხმადაბლა იტყვის, რომ იცით რა, აი დაიწყო ხალხთა შორის ურთიერთობის აღდგენა, რაც რასაკვირველია არის. ტყუილი ამ ყველაფრის მოთავე თავკაცი იქნება ერთი ქართულგვარიანი რუსი პროპაგანდისტი ხაინდრავა, რომელსაც რაღაცა საკითხებზე აფხაზეთთან და კონფლიქტებთან მიმართებაში უმუშავია სხვადასხვა მთავრობის დროს. შესაძლოა სხვა იყოს, არ ვიცი. არ აქვს მნიშვნელობა ერთი მეორეზე უარესები არიან. სხვა არანაირ პროგრესს ჩვენს ურთიერთობაში, ან რუსეთის დათმობის, რუსეთის მხრიდან ჩვენთან მიმართებაში დათმობის კუთხით არანაირ პროგრესს არ ექნება ადგილი. ერთი-ორმა უგვანმა ლოთმა რუსმა დეპუტატმა შეიძლება გააკეთოს განცხადება, აი დუგინსაც აქვს თუ არ ვწდები, ნათქვამი რომ უნდა გავაერთიანოთ საქართველოს, მაგრამ რომელიმე ეტაპზე იტყვიან, რომ визители абхазы или осетины не хотят вместе жить с Грузией, и что поделаешь, этот конфликт не регулируется. ანუ შეხედეთ, არც აფხაზებსა და არც ოსებს არ უნდათ საქართველოსთან გაერთიანება, აქედან გამომდინარე ვეღარაფერს გავხდებით. ბიზინა ივანიშვილის აი ამ პოლიტიკის შედეგად საქართველო ერთ-ერთი ნაბიჯი იქნება მისი უკვე შემდგომ, აი 9 მაისის შემდგომ, რომ საქართველო ღიად თქვას უარი არა მხოლოდ
კავშირში გაწევრიანებაზე, ეს ნათქვა მიაქვს გასული წლის ნოემბრის მიწურულს, არამედ ნატოში გაწევრიანებაზე, აქ ცოტა უხერხულობები არის, რომლებსაც ძლევს ბიზინა ივანიშვილი თუ ასეთ ცხენზე ჯდომა და ნავარდი განაგრძო, ეს არის მათ შორის 2008 წლის 5 იანვრის რეფერენდუმი და მისი შედეგები, როდესაც 77%-მა აქტიური მოქალაქეებისა ამომრჩევლისა ხმა მისცა საქართველოს ნატოში გაწევრიანებას, მაგრამ ამ დოკუმენტსაც რა გინდა რა მიზეზით საკონსტიტუციო ჩართავენ თუ პლებისციტის თუ რეფერენდუმის შედეგებს გადახედავენ თუ ახალ რეფერენდუმს ჩაატარებენ თუ ასე შემდეგ, ამ დოკუმენტსაც ისინი მდინარაძეები და კობახიძეები რასაკვირველია დახევენ. მეორე წინაღობა არის 2008 წლისავე 4 აპრილის ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილება, რომელშიც ნატო ძალიან კაფიოდ წერს, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი სახელმწიფო, თუმცა თუ რეფერენდუმის შედეგებს დახევენ და მისცემენ ცეცხლს ამ ბრიუსელში კი არა ბუქარესტში მიღებულ გადაწყვეტილებას, რომ დახევენ და ცეცხლს მისცემენ, ამას რა დაუდგება, ასე ვიტყვი წინ. ამ თვალსაზრისითაც ეს არის კატასტროფული ვითარება, კი ვინმე იტყვის, რომ იანუკოვიჩიც ესე იქცეოდა და ნატოზე უარი თქვა უკრაინის პრეზიდენტის წინა პრეზიდენტმაო, მაგრამ უკრაინა დღეს ამ თვალსაზრისით შეუდარებლად წინ წაწეული ქვეყანაა, იქ უკვე პოროშენკოს დროს დაუბრუნდა უკრაინა ნატოს გზას და ზელენსკის დროს ხომ რა თუ დაუბრუნდა, არამედ ნატოს გზაზე არის და მე მესმის რომ იქ არის უამრავი სირთულე, მათ შორის შეერთებული შტატების პოზიცია, მაგრამ თავად უკრაინა, თავად კიევი რომ ჯერაც ადასტურებს ერთგულებას ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში საკუთარი ქვეყნის გაერთიანების მიმართ და არ მიიჩნევს რომ ეს არის საკომპრომისო საკითხი, ეს უკვე მრავლის თქმელია და უკვე კარგია, შეუდარებლად კარგია, ყოველ შემთხვევაში იმ მდგომარეობასთან შედარებით, რა მდგომარეობაც გვაქვს ჩვენ. ბიზინა ივანიშვილი აჩქარა მეთქი რუსეთმა აკი გითხარით და 9 მაისი არის ერთი ამბავი და მეორე ამბავი არის რაც გითხარით და გავიმეორებ მოთხოვნა რუსეთის მხრიდან რომ საქართველოს გამოაცხადოს ნეიტრალიტეტი, ოღონდ ნეიტრალიტეტი არა ისეთი, როდესაც დემილიტარიზირებული იქნება მთელი საქართველოს დე იურე, არამედ ბიზინა ივანიშვილს მოსთხოვს რუსეთი და ეს უკანასკნელი რასაკვირველია ამას აღუსრულებს თუ შეუსრულებს, რომ საქართველოში დაკანონდეს რამდენიმე სამხედრო ბაზა პირდაპირ მნიშვნელობით ან ანტიტერორისტულ ცენტრად შეფუთული სამხედრო ბაზები და არა მხოლოდ ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ანუ ჯავაში, ცხინვალში, სოხუმში, გუდაუთაში, ოჩამჩირეში და გაგრაში კი არა, არამედ იქ, სადაც ოდესღაც და არც თუ დიდი ხნის წინ რუსეთი იდგა. ეს არის კიდევ ერთი ბაზა გარკვეული ალბათობით ბათუმში, თუმცა ბათუმს აქვს, ბათუმთან იმართებაში არის რამდენიმე წინააღმდეგობა. ეს არის სამხედრო ბაზა ახალქალაქში და სამხედრო ბაზა ახალქალაქში რუსეთს სჭირდება მათ შორის გაქცევის პირას მყოფი სომხეთის ერევნის კონტროლისათვის იმდენად რამდენადაც გუდაუთის ბაზა, უკაცრავად გუდაუთის ბაზა სხვა არ ყოფნის, მაგრამ გიუმრის ბაზა არ ყოფნის, ერთი, ანუ უშუალოდ სომხეთის ტერიტორიაზე არსებული და ვინც ის იქნება, ეს არის ვაზიანშიც კი რუსების დაბრუნება, ეს რომ ვიცოდეთ. კვლავ ვიმეორებ, სამხედრო ბაზა იქნება ეს, თუ ანტიტერორისტული ცენტრი მათ შორის კახეთში. ხო, მათ შორის კახეთში, ან მოდი ესე ვიტყვი ახმეტაში, ხო, ანტიტერორისტული ოპერაციების ცენტრის აუცილებლობიდან გამომდინარე, ეს ჯერაც საკითხავია და უკვე მხარეები ამაზე რასაკვირველია მოილაპარაკებენ. თავარია რომ კობახიძემ წარმოთქვას ის სიტყვები, რომლებიც მას უკარდახა თუ პატრუშევმა, თუ ბესედამ, თუ ბორტნიკოვმა, თუ უშუალოდ ივანიშვილმა, თუ სხვა პირმა მოსკოვიდან. კობახიძემ 9 მაისს. აი ამ ბავშვში ვცხოვრობთ ახლა ჩვენ ყველანი და ამ ამბის ქვენაწილებია ყველაფერი, აბსოლუტურად რაც ხდება. მაგალითად ის, ხო თითქოს რა კავშირშია, რა კონოტაცია, რა კავშირია ერთმანეთთან, მაგრამ ის შეურაცხყოფა, რაც მიაყენეს
ელენე ხოშტარიას, ძალიან მაგარ გოგოს, ძალიან მაგარ ქალს, ძალიან მაგარ მეუღლეს, ძალიან მაგარ დედას, ძალიან მაგარ შვილს, ძალიან მაგარ მოქალაქეს, ელენე ხოშტარიას. და ელენე ხოშტარია არის ერთ-ერთი, მე მინდა გითხრათ ხომ წარმოგიდგენიათ ადამიანებს, რომელთა ხმაც არ ისმის, რამდენად დიდად ან სერიოზულად შეურაცხყოფენ ეს ქართველი არა პოლიციელი, არამედ ბიზინა ივანიშვილის სადამსჯელო რაზმები, ანუ მილიციელები. ბიზინა ივანიშვილმა ხო ყველაფერი მოსრა და ვებოავენა, მათ შორის პოლიციაც და კვლავ მილიციად, ბანდფორმირება მილიციად გარდაქმნა. არის თუ არა გამოსავალი 31 მარტს ჩვენი ყველას ერთად ყოფნა რუსთაველის გამზირზე არის ერთ-ერთი ეპიზოდია, მაინც მოდი ასე ვთქვათ, თუ ჩვენ გავალთ რუსთაველზე 8 საათზე და ვიქნებით 10-მდე, კარგია. უკეთესია თუ ვიქნებით 11 საათამდე, კარგია, უკეთესია 12-მდე თუ ვიქნებით, თლათ უკეთესია. ღამის პირველზე თუ რუსთაველზე ვიქნებით, ძალიან კარგია და ასე შემდეგ. მაგრამ რაც უფრო დიდხანს და უწყვეტად ვიქნებით, ანუ კი არ დავიშლებით ღამის 2 საათზე მაინც და მაინც, არამედ არ დავიშლებით საერთოდ, გაჭირდება მესმის, მაგრამ მაინც ეს იქნება მთლად უკეთესი და უკეთესი. სადამდე უნდა მივიყვანოთ ეს არსებული ბანდა ხელისუფლება, ვინმე იტყვის, რომ არჩევნებამდე უნდა მივიყვანოთ, სწორია, ერთი თვალსაზრისით, მაგრამ არა მხოლოდ არჩევნებამდე, რომ დაგინიშნოს ბიზინა ივანიშვილმა არჩევნები ამ სისტემით, ამ პირობებში, გასაკვირველია ეს სულაც არ არის იმის გარანტია, რომ ჩვენ არჩევნებში გავიმარჯვებთ, დავამარცხებთ ამ რუსულ-ქართულ ბანდა ოცნებას. უფრო მნიშვნელოვანი ჩემი აზრით და ეს ამგვარი მოთხოვნა ჯერ არ გაჩენილა, არის მთელი სისტემის დემონტაჟი. შინაგან საქმეთა სამინისტროს სუსი, ცენტრალური საარჩევნო კომისია, მთავრობის ადმინისტრაცია, ყველაფერი პარტია თავად, ქართული რუსული ოცნება უნდა დემონტაჟდეს, ცუდი სიტყვა, არასწორი სიტყვა მესმის, მაგრამ მაინც მოკლედ უნდა დაინგრეს ისე, რომ მან ქართულმა ოცნებამ აღარც მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში, ეგრეთ წოდებულ კონკურენტულში თუ არ ვიცი როგორი ჩატარდება, რომ ჩვენ 100%-იანი გარანტია გქონდეს იმისა, რომ ქართული ოცნება იმ არჩევნებში ვერ გაიმარჯვებს, თუნდაც გაყალბებით თუ გაუყალბებლად. დიახ, ეს ბანდა უნდა მოშორდეს ხელისუფლებას და იქამდე უნდა ვიდგეთ, ვიდრე რუსთაველზე და არა მხოლოდ, ვიდრე ესენი არ დათმობენ მიუხედავად იმისა, რომ ბრუტალურ ძალას რასაკვირველია ესენი რაღაც ეტაპზე გამოიყენებენ, ანუ ჩვენ მაინც უნდა ვიდგეთ და უნდა შევეგუოთ იმას, რომ ესენი ბრუტალურ ძალას რომ გამოიყენებენ, მაშინაც კი არ დათმობენ ადარა, მაგრამ უფრო დათმობენ, სწორედ მაშინ თუ ჩვენს უდრეკობას დაინახავენ ბევრი ბრუტალური ძალის გამოყენების შემდეგ. უნდა ვიდგეთ თუ არა მშვიდობიანად, მე რასაკვირველია უნდა გითხრათ, რომ უნდა ვიდგეთ მშვიდობიანად ასევე. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით 1, 2, 7, 10, 15, 57 ცალკეული სამოქალაქო გმირობა, რომლებიც არ გვაკლია, მზიამაღლობელი არის, კარგი თვალსაჩინოება, მაგალითი ამისი, მაგრამ ჩვენ გვჭირდება მეტი ამგვარი სამოქალაქო გმირობა მოქალაქეების ინდივიდების მხრიდან. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ანწუხელიძე უკვდავია ეს პლაკატი რომ წაართვეს ერთ მოქალაქეს, ამით მათ თქვეს, რომ ანწუხელიძე მოკვდავია, ანწუხელიძე მოკვდა და ანწუხელიძე უნდა დავივიწყოთ. ანუ ამ მილიციამ, რეალურად კი წულუკიანმა მდინარაძემ, კობახიძემ თუ ამობიზინებულებმა და უშუალოდ ბიზინამ თქვეს, რომ ანწუხელიძე მოკვდა, დაივიწყეთ ანწუხელიძე, განაგრძეთ ცხოვრება. ანწუხელიძეს თუ ვივიწყებთ, მითხარით და აქედან და 48 წუთში არა ვუტრირებს ხადია, და 4 დღესა და 8 საათში, ანუ ვიცი რამდენიც გამოდის 96 არა, უკაცრავად 48, ანუ 96 ხო სწორედ ამბობდი, პლუს 8 საათი 104 საათში მე საქართველოში არ ვიქნები. არა, ანწუხელიძე უკვდავია და ეს უნდა გავაგონოთ, ეს ხმა უნდა გავაგონოთ ყველას. ოღონდ განსაკუთრებით უნდა გავაგონოთ, ასე უნდა ვთქვა, საქართველოს შეიარაღებულ ძალებს და პერსონალურადაც შემიძლია დავასახელო, ახლა ერთი გენერალი მომიტევოს მან, რომ ვასახელებ, მომიტევოს, იმიტომ რომ მე მას ვიცნობ, ის იყო საქართველოს პარლამენტის დეპუტატი ქართული ოცნების მხრიდან, ის არის განათლება მიღებული
შეერთებულ შტატებში გენერალი, კარგი გენერალი 2008 წლის ომის მონაწილე, აქვე ვიტყვი და ხაზგასმით ვამბობ ამას. და ეს არის კაცი, რომელმაც აი 2023-ში რო გაიტანეს მარტში ამათმა კანონი, რუსული კანონი, იმ ხანად სერგეენკოსთან ერთად ამ გენერალმა კაცმა თქვა, რომ მეო ხელს არ ვაწერო ამ კანონსო და მივდივარო საერთოდ პარლამენტიდანო და მერე ჩემ და გასაკვირად გულახდილად გეტყვით გადაიყვანეს ის პრემიერ ღარიბაშვილის მრჩევლად, არ ვიცი სიმართლე გითხრათ, უკვე შემდგომ, ანუ ღარიბაშვილის თანამდებობიდან წასვლის შემდგომ განაგრძო თუ არა მან მუშაობა ამჯერად უკვე პრემიერ კობახიძესთან თუ პრემიერად წოდებულ კობახიძესთან ვერ გეტყვით, მაგრამ ახლა კი დავასახელებ. გენერალო ჩაჩიბაია მე მოგმართავთ თქვენ და მოგმართავთ ესეთი ჯარისკაცის სალმით. ყველა სამხედროს, ყველა ფორმიან კაცს მე ვცემ უზარ-ბაზარ პატივს, დამოუკიდებლად იმისა, ვინ რომელ ხელისუფლებასთან იყო. მე ხალხი აგულისხმობ მეტნაკლებად პატიოსან საქართველოს პატრიოტ სამხედრო პირებს, გენერლებს და არა მხოლოდ გენერლებს, ყველა ოფიცერს ვცემ პატივს. და ქუჩაში რო შემხვდებიან ხოლმე განსაკუთრებული სალამი მაქვს საქართველოს ჯარისკაცების, ოფიცრების და ყველა სამხედრო ფორმიანი პირის მიმართ, შესაბამისად მე გიდასტურებთ პატივისცემას თქვენც. მაგრამ მე მაქვს კითხვა, მე ერთ მოქალაქეს, ერთ ჯარისკაცს, ერთ სამოქალაქო ჯარისკაცს, თუ გნებავთ ასე ვიტყვი, თქვენთან, გენერალთან, რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი ძალიან კვალიფიციურ პირთან, რომელსაც აქვს არაჩვეულებრივი ჰქონდა და აქვს რამდენადაც ვიცი არაჩვეულებრივი ურთიერთობები ჩვენს პარტნიორებთან შეერთებული შტატებიდან, თქვენს კოლეგებთან. თქვენ იყავით თავდაცვის ძალების ხელმძღვანელი, თქვენ აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ კი არა ვიცი, რომ 1 და 2 არა, არამედ გაცილებით მეტი აგური გაქვთ დადებული საქართველოს შეიარაღებული ძალების მშენებლობაში. ისწრეს მადლობას გიხდით, მაგრამ მე მოგმართავთ ახლა მთელი პასუხისმგებლობით გასიგრძეგანებული მაქვს ამ მომართვის შინაარსის ფორმაც, არსიც, აზრიც, სულისკვეთებაც, კონცეფციაც და ასე შემდეგ. მე გეკითხებით თქვენ, არის თუ არა გიორგი ანწუხელიძე უკვდავი? არის თუ არა გიორგი ანწუხელიძე ფორმალისტური პასუხი ცხადი არ მინდა და საერთოდ არ მინდა პასუხი, ანუ მე არ მინდა რომ მაინც და მაინც მომწეროთ და მე ეს გამოვაქვეყნო, ან თუ მომწერთ მე არ გამოვაქვეყნებ, ამას გიგბირდებით, მაგრამ მაინც გითხავთ და თქვენ დაფიქრდით და საკუთარ თავს გაეცით პასუხი. არის თუ არა გიორგი ანწუხელიძე უკვდავი და არა პირდაპირ მნიშვნელობით ცხადია, ცოტა ფილოსოფიურადაც ვიაზროვნოთ, კარგი იქნება, ის არის თუ არა გმირი და არის თუ არა უკვდავი გიორგი ანწუხელიძე და არა მხოლოდ გიორგი ანწუხელიძე, არამედ ვინც 2007 წელს და არა მოგესწრებათ 2008 წელს 7-დან 12 აგვისტომდე შეეწირა ჩვენს ქვეყანას და შემდგომ პერიოდში შეეწირა და მანამდელ პერიოდში შეეწირა. ამ კითხვას პასუხი არ სჭირდება მაინც და მაინც, მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ გაქვთ ეს პასუხი და ისეთი პასუხი, რომელიც სწორია, ბალიშზე თავდადებულს ოჯახის წევრებთან ერთად ან სამზარეულოში ოჯახის წევრებთან თუ ახლობლებთან ერთად რასაკვირველი ამას განიხილავთ, ვერ ასცდებით ვიწრო წრეში, ვერ სცდებით ვიწრო წრეში ამ საკითხის განხილვას და იქ კი რასაკვირველია, მართლაც გამიგებთ, ბაქი ბუქობთ და ამბობთ, რომ რასაკვირველია გიორგი ანწუხელიძე არის გმირი, რასაკვირველია გიორგი ანწუხელიძე არის მარად ცოცხალი, რასაკვირველია გიორგი ანწუხელიძე არის უკვდავი და რასაკვირველია გიორგი ანწუხელიძე არის ჩვენი ქვეყნის სინდისი. მაგრამ მხოლოდ სამზარეულოებში ამის განხილვა არ არის კარგი, არ არის უპრიანი, თქვენი მუშტი, პირდაპირ მნიშვნელობით მუშტი, უნდა დაარტყათ იმ კომისიის ხდომაზე იქნება თუ გამოგიზახებენ და მიხვალთ არ ვიცი, მაგრამ ნებისმიერ იმ ოთახში საჯაროდ უნდა დაარტყათ, რომელშიც ეს სულისკვეთება და ნარატივია, რომ
გიორგი ანწუხელიძე დავივიწყოთ. არ მითხრათ, რომ ეს სულისკვეთება არ არისო, ის მილიციელები, რომლებიც აკავებენ ახალგაზრდა გოგოს, პლაკატით ხელში, პლაკატზე წარწერა. იცით თქვენ, გიორგი ანწუხელიძის თაობაზე წარწერა. დასტურია იმისა, რომ ეს არ არის იმ პოლიციელთა, მილიციელთა თვით ინიციატივა, ეს არის ის პოლიტიკა, რომელსაც ატარებს პოლიტიკური ხელმძღვანელობა წოდებული ბანდა ქართული ოცნებისა. მუშტის დარტყმა თქვენგან და თქვენ გვარებისაგან არსებითად განსხვავდება მუშტის დარტყმისაგან ჩემგან და ჩემ გვარებისაგან. იმიტომ რომ თქვენ ფორმა გეცვათ და ფორმა გაცვიათ. თქვენი ავტორიტეტი საქართველოს შეიარაღებულ ძალებში არის შეუდარებლად დიდი, ვიდრე ერთი ჩემი ან ბევრი ჩემნაირი პირისა. ამიტომ პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ თქვენ, როგორც საქართველოს მოქალაქე, როგორც საქართველოს პატრიოტმა მოქალაქემ, მიიღოთ ამ პირდაპირ მნიშვნელობით, ან თუ გნებავთ გადატანითი მნიშვნელობით, მუშტის დარტყმის და მკაფიო პოლიტიკის გატარების შესახებ მოთხოვნის გადაწყვეტილება, ამათგან მოთხოვნის და წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ არ გაატარებენ და არ გაატარებენ, თქვათ თქვენი ძიმე სიტყვა. უნდა ეს სიტყვა უშუალოდ თქვენი ხომ იქნება და იქნება, მაგრამ ერთგვარად უნდა იგრძნობოდეს, რომ ეს არ არის მხოლოდ თქვენი სიტყვა, მხოლოდ ერთი გენერლის, კონკრეტულად თქვენი სიტყვა, თქვენ სურგს უკან არის, არ ვიცი, ათეულობით სამხედრო პირი. ასეთივე სიტყვა მე თქვენ გამოგარჩიეთ, მაგრამ ასეთივე სიტყვა უნდა თქვან დაკითხულმა გენერალმა ყურაშვილმა, ასეთივე სიტყვა უნდა თქვას დაკითხულმა გენერალმა გოგავამ პრინციპში მათ ნათქვამი აქვთ, ასეთივე სიტყვა უნდა თქვას გენერალმა ჭანკოტაძემ, ეს 4 გამახსენდა და შემიძლია სხვებიც პრინციპში რომ მოვინდომო, შემიძლია სხვებიც დავასახელო, მოქმედი პირები, მოქმედი სამხედროები საქართველოს შეიარაღებული ძალებიდან და არა მხოლოდ გენერლები. ხო, ეს არის სათქმელი. ეს ყველაფერი გასაკეთებელია სწრაფად, დრო არ ითმენს და ამ ვიდეო ბლოგს დავამთავრებ ასე, არ ვიცი მე გრძნობთ თუ არა, თქვენ აყურებელი გრძნობს თუ არა, იმ საფრთხეს, რომელიც მოგვიახლოვდება ჩვენ და რომელიც წაგვლეკავს, გადაგვანგრევს როგორც სახელმწიფოს. ამ საფრთხეს ქვია საქართველოს სახელმწიფოს სრული გაუქმება, დესუვერენიზაცია, დესაქართველოიზაცია. ინდივიდუალურად თითოეულმა ჩვენგანმა გენერალს კი მიუმართე, მაგრამ მაინც ყველა ჩვენგანმა უნდა მიიღოს უპრინციპულესი გადაწყვეტილება, სად ვდგავართ და როგორ ვუსწორებთ თვალს მომავალს, რას ვეუბნებით, როგორც თანამედროვეებს, მეგობრებს, ახლობლებს, ოჯახის წევრებს, თანამებრძოლებს, თანამოქალაქეებს, ასევე შვილებს, შვილიშვილებს მომავალ თაობას, თუნდაც მაშინ, როდესაც ჩვენ ცოცხლები აღარ ვიქნებით, რას იტყვიან ისინი ჩვენზე, ინდივიდუალურად რას იტყვიან ჩვენზე. ეს უნდა იყოს ამოსავალი წერტილი, გაისიგრძე განეთ რა საფრთხის წინაშეც დგას ჩვენი ქვეყანა და ვიმოქმედოთ არა მხოლოდ ერთად, ერთიანად, არა მხოლოდ მტკიცედ, არამედ დაუსრულებლად ბრგედ და იმგვარად, რომ ეს რუსული რეჟიმი დასრულდეს და მისი ინდივიდები წაეთხნენ არა მხოლოდ მმართველობიდან, არამედ საქართველოდანაც. ნახვამდის.